BMG მერიამ წვანე საფარის ინვენტარიზაცია პასპორტიზაციის მიმართულებით გააქტიურებას აპირებს. კონტექსტი და დეტალები მეგი კავთუაშვილის სიუჟეტში. მისზე განაშენიანება ჩერდება მხოლოდ კონკრეტული მშენებლებისთვის. როგორ აფასებს კერძო სექტორი თბილისის მერის გადაწყვეტილებას და რამდენად იღებს საკუთარ თავზე იმ კრიტიკას, რაც თბილისის მერიისგან ზოგიერთი დეველოპერის მისამართით ისმის. კერძო სექტორის ხმას მოვისმენთ პირდაპირ ეთერში. 2018 წლის ჩექინ ჯორჯიას ბიუჯეტი და სუბსიდირების უცვლელი კურსი. კერძო სექტორი შეაფასებს ამ პოლიტიკას თელარა გელანტიას პირდაპირ ჩართვაში. სახელმწიფო შესყიდვებისა და ბიზნესის ურთიერთობა ითვალისწინებს თუ არა სააგენტო იმ შენიშვნებს, რომლებსაც ბიზნესთან რეგულარული შეხვედრების დროს აგროვებს. დიანა მაშაყმაძე ბიზნესთან შეხვედრების ანგარიშით და სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ზაზა ნანობაშვილი სტუმრად სტუდიაში. ვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. ეს ანალიტიკაა. რამდენიმე დღის წინ მან მომმართა თხოვნით კერძო სექტორში დაბრუნების თაობაზე. მე ასევე დამჭირდა რამდენიმე დღე რომ დამეყოლიებინა დარჩენაზე, ამგვარად უკვე ვეღარ შევძელი, ამიტომ მომიწია მისი თხოვნის დაგმაყოფილი. ზურაბ ალავიძეს ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრის პოსტზე მაია ცქიტიშვილი შეცვლის. დღეს პრაქტიკულად ის გავიგეთ, რაც გუშინ ისედაც ვიცოდით მედიის საშუალებით, თუმცა ოფიციალური დადასტურების გარეშე. მთავარი კითხვა, რატომ დატოვა თანამდებობა ინფრასტრუქტურის მინისტრმა, მაინც პასუხგაუცემელი დარჩა განსაკუთრებით იმ ბრალდებების ფონზე, რაც მის მიმართ ბოლო დროს ისმოდა. ამ ფონზე მინისტრ კერძო სექტორში დაბრუნება მოუნდა, არც ისე დამაჯერებლად ჟღერს. მით უმეტეს, რომ საქმე მესამე ყველაზე მსხვილ საბიუჯეტო დარგს ეხება. ინფრასტრუქტურის განვითარება კი პრემიერ გიორგი კვირიკაშვილის გრძელვადიანი 4-პუნქტიანი გეგმის ცენტრალური ნაწილია. პრემიერი ამ გეგმას თითქმის ყველა იმ შეხვედრაზე ახსენებს, რომელსაც ესწრება ან თავად ატარებს. სულ ბოლოს ეს გუშინ მოხდა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ღონისძიებაზე. ოთხპუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება გახლავთ სივრცითი განვითარება და ეს 4-ვე მიმართულება არის ძალიან მჭიდრო ლოგიკურ ჰარმონიულ კავშირში ერთმანეთთან. სივრცითი განვითარება სწორედ გულისხმობს იმას, რომ გეოგრაფიული მდებარეობა არ იყოს ბარიერი ტურიზმის სფეროს განვითარებისთვის და სწორედ ინფრასტრუქტურის განვითარება და თანამედროვე ინფრასტრუქტურის მიყვანა ტურიზმისათვის საინტერესო ყველა მიმართულებით არის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ სფეროს განვითარებისთვის. ზუსტად ეს 4-პუნქტიანი გეგმა იყო იმის ერთ-ერთი მთავარი მიზეზიც, რატომაც საერთაშორისო სავალუტო ფონდმა წინა პროგრამის ბოლო მიმოხილვის დაუსრულებლობის მიუხედავად საქართველოს ახალი პროგრამა დაუმტკიცა. საქართველოს ყველა საერთაშორისო პარტნიორი ამ გეგმას დადებითად აფასებს. ინფორმაცია ზურაბ ალავიძის შესაძლო გადადგომასთან დაკავშირებით მედიით გუშინ დღის მეორე ნახევრიდან აქტიურად ვრცელდებოდა. ღიად სახელდებოდა ზურაბ ალავიძის შემცვლელიც. თუმცა დღეს დილამდე არც მთავრობა და არც სამინისტრო მინისტრის შესაძლო გადადგომას არ ადასტურებდა. ისიც უნდა ვთქვათ, რომ მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილებების სიახლე ნამდვილად არ ყოფილა, რადგან ამ თემაზე ზოგადად უკვე დიდი ხანია გვესმის მოარული ხმები. პირველი სამთავრობო კარუსელში ზურაბ ალავიძე აღმოჩნდა. ვინ იქნება შემდეგი პრემიერ-მინისტრი, მხოლოდ იმას იმეორებს, რომ თვითონ კიდევ დიდხანს არსად არ აპირებს წასვლას. მე ჯერჯერობით არსად წასვლას არ ვაპირებ, ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები გვაქვს ასეთი კიდევ გასაკეთებელი და დამშვიდით, დაწყნარდით, ქვეყანა შირდება სტაბილურობა და ყველაფერი კარგად იქნება. იმ ადამიანების საყურადღებოდ, რომლებიც ყვალყორნები დასტრიალებენ მთავრობის ადმინისტრაციის მე-11 სართულს და დაყენებული აქვს ტაიმერები პრემიერ კვირიკაშვილის გადადგომაზე. მინდა დავაცნო ისინი, რომ ეს ტაიმერი რამდენიმე წელი მინიმუმ არ დარეკავს.
ზურაბ ალავიძე ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრად 2016 წელს დაინიშნა. მას დაეკისრა, როგორც მთავრობა მაშინ ამბობდა და დღესაც იგივე აზრზეა, უპრეცედენტოდ მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტების მართვა. ამის შესახებ უკვე მინისტრმა ალავიძემ პირველად სწორედ ანალიტიკის ეთერში განაცხადა. მაშინ ის 2017 წლის პირველ ნახევარს აჯამებდა, 2018 წლის ბიუჯეტს ითვლიდა და 2019-2020 წლების გეგმებზეც საუბრობდა. 2018 წელს გვაქვს 1.260 მილიონი და 2018 წელს გვექნება დაახლოებით 700 მილიონი ლარით მეტი ბიუჯეტი, 3 მილიარდს გადააჭარბებს ბიუჯეტი, ალბათ 800 მილიონი ლარით მეტი. აი ციფრებში რო ვიანგარიშოთ მოცულობების. საკმარისი იქნება 800 მილიონით და მეტი იმ პირობებში რომ 10 მილიარდი ლარი აი მოგახსენებ 2018 წელი იქნება დაახლოებით 2 მილიარდ 100 მილიონზეა დაახლოებით ჩვენი ბიუჯეტი, შეიძლება 2 მილიარდ 200-იც, ნუ ამას პარამეტრებში ზუსტად ვნახავთ. 2019 წელი არის 3 მილიარდ 200 მილიონი უკვე და 2020 წელიც 3 მილიარდზე მეტია. რაც შეეხება მაიაც ქიტიშვილს, 2012 წლის 1 ნოემბრიდან დღემდე ის მთავრობის ადმინისტრაციას ხელმძღვანელობდა. საჯარო სამსახურამდე და კერძო სექტორში იყო დასაქმებული, მათ შორის 5 წლის მანძილზე ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის კომპანიებში. 1996 წელს მუშაობა დაიწყო საქართველოს დასაქმების გაერთიანებულ ფონდში გენერალური დირექტორის თანაშემწედ. 1997-2002 წლებში იყო ავიაკომპანია საქართველოს ავიახაზების ჯერ კომერციული დირექტორის თანაშემწე, ხოლო შემდეგ ხელშეკრულებების განყოფილების უფროსი. 2002-2003 წლებში მუშაობდა ავიაკომპანია ჯორჯიანიარის კომერციისა და ოპერაციების დეპარტამენტში უფროს მენეჯერად. 2003-2005 წლებში იყო შპს ბურჯის ლოჯისტიკის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, შემდეგ ლოჯისტიკის დეპარტამენტის უფროსი. 2005 წელს მუშაობა განაგრძო ქართულ ჯგუფში პრეზიდენტის თანაშემწედ საერთაშორისო ურთიერთობებში. 2006 წელს იყო ბაგების სითი ჯგუფის პროექტების მენეჯერი, ხოლო 2007-2008 წლებში პარკთაუნის დირექტორი. 2009 წელს მუშაობას აგრძელებს ქართულ მენეჯმენტში დირექტორის თანამდებობაზე. 2012 წლის 1 ნოემბრიდან დღემდე იყო საქართველოს მთავრობის კანცელარიის უფროსი. უნდა ვაღიაროთ, რომ გუშინ ზურაბ ალავიძის შესაძლო გადადგომასთან დაკავშირებულმა ინფორმაციამ მთლიანად გადაფარა თბილისის მერიის ამ კვირის აქტივობა. არადა მთელი კვირის მანძილზე მერია აშკარად მთავარი ეგრეთ წოდებული ნიუსმეიკერი იყო. აყალმაყალის სხდომაზე დაწუნებული გენგეგმა, რომელშიც უკვე გადავიხადეთ ფული ჩვენ გადასახადების გადამხდელებმა და განცხადება ლისზე გარკვეული კომპანიებისთვის განაშენიანების შეჩერების შესახებ. ამ თემაზე სულ ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში მოვისმენთ კერძო სექტორის პოზიციას. ჩვენი სტუმარი უნდა ყოფილიყო მერიის წარმომადგენელი, დღემდე გვითანხმებდნენ როგორც მინისტრის მოადგილეს, ისე ურბანული სამსახურის ხელმძღვანელს, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ერთი ქალაქგარეთ გავიდა, მეორე კი საკრებულოს სხდომაზეა და პირდაპირ ეთერში ვერ ჩაგვერთვება. იმეც ვიტოვებთ, რომ BMG სხვა გადაცემებში მოვისმენთ უკვე მერიის პოზიციას, როდესაც სტუმრობისთვის ხელი შემშლელი გარემოებები დღის წესრიგიდან მოიხსნება. სანამ დეველოპერებს დავუთმობთ ეთერს, მანამდე თბილისის მწვანე საფარის ინვენტარიზაცია, პასპორტიზაციის თემას უნდა შევეხოთ. თბილისის მერია ამ მიმართულებით გააქტიურებას აპირებს. დეველოპერულ კომპანიებს კუთვნილი ტერიტორიის 10%-ის გამწვანებას კანონი აქამდე სავალდებულებდა, თუმცა K3 კოეფიციენტით დაკისრებულ ვალდებულებებს მშენებლების უდიდესი ნაწილი არ ითვალისწინებდა. გამწვანების კოეფიციენტები სულ ორჯერ დადგინდა. ერთხელ 1983 წელს, როცა ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მივიღეთ 13 კვადრატული მეტრი ერთ სულ მოსახლეზე და ბოლოს 15-16 წლის წინ, როცა ერთ სულ მოსახლეზე გამწვანებული ფართი 5.4 კვადრატული მეტრი იყო. ამ რიცხვებს მეტი შინაარსი რომ შევძინოთ, აქვე გეტყვით, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ამ მიმართულებით ერთგვარ გლობალურ სტანდარტს ადგენს, რომლის მიხედვითაც იმისთვის, რომ ჯანსაღად ცხოვრება შევძლოთ, ერთ სულ მოსახლეზე 50 კვადრატული მეტრი გამწვანებული ტერიტორია უნდა მოდიოდეს. მეგი კაფთუაშვილმა დაამუშავა თბილისის გამწვანების პრობლემები. მეგი, გამარჯობა. ვის ესაუბრა და რა დასკვნა გამოიტანე, რა პერიოდია საჭირო იმისთვის, რომ უფრო თავისუფლად შევძლოთ, თქვა. ელენე, თბილისის ხეტყე, რომელიც 90-იან წლებში შეშად ქცევას გადაურჩა, 2000-იანებიდან დაწყებულმა სამშენებლო ბუმმა იმსხვერპლა. შედეგად დღეს თბილისში კრიტიკულად მცირე მწვანე ზონაა დარჩენილი. თბილისის გამწვანების დილებმა 4 აქტორისგან შედგება და რა თქმა უნდა სიუჟეტში ყველა მხარეს ვნახავთ: მოსახლეობა, დეველოპერი, გარემოს დამცველი და სახელმწიფო, რომელიც ჯერ ახლა იწყებს მუშაობას დაადგინოს არის თუ არა 1,5 მილიონიან ქალაქში თავისუფლად სუნთქვის საშუალება. გარემოს დამცველების ცნობით თბილისი ჯანსაღი ცხოვრებისთვის საჭირო მწვანე საფარის გარეშეა დარჩენილი. ის ნერგები კი
რომლის დარგვაც დეველოპერულ კომპანიებს მერიამ ახლახანს დაავალა, შედეგს მხოლოდ 20-25 წლის შემდეგ მოგცემს. სპეციალისტები ფიქრობენ, თბილის შველა დღესვე სჭირდება და თუ სადმე უნდა გადავიტანოთ ზრდასრული ხეები, ეს აუცილებლად დედაქალაქი უნდა იყოს. მაღალსართულიანი კორპუსის ძირში შემორღვეულ რელიეფზე ეულად მდგარი კვიპაროსი გაყიდვების ოფისის სარეკლამო აბრას თუ მოუჩრდილავს, თორემ ჯიქიას ქუჩაზე დიდი ხანია დასასვენებელი სივრცე თვალით აღარავის უნახავს. თბილისის მერიის მიერ სამშენებლო ნებართვების გაცემის წესში შეტანილი ცვლილებების მიუხედავად, ჯერჯერობით ობიექტებზე გამოკრულ გამწვანების სქემას ვერ ნახავთ. სამაგიეროდ თვალს მოგჭრით უკვე გაზრდილი ხეების გადაჭრილი ფესვები და ნაგავსაყრელად ქცეული მარადმწვანე ტერიტორიები. გარემოს დამცველების ცნობით თბილისი ჯანსაღი ცხოვრებისთვის საჭირო მწვანე საფარის გარეშეა დარჩენილი. სამწუხაროდ დღეს ამ კუთხით კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს, დადგენილი სტანდარტებით როგორც არის შემუშავებული, ერთ სულ მოსახლეზე ჩვეულებრივად უნდა იყოს 21 კვადრატული მეტრი გამწვანებული ფართობი, მსოფლიო ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის მიხედვით ოპტიმალურ და საუკეთესო შემთხვევაში უნდა იყოს 50 კვადრატული მეტრი. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გამწვანების კუთხით დაფიქსირდა 1993 წელს და ეს იყო 13 კვადრატული მეტრი თბილისის ტერიტორიაზე. შემდეგი მონაცემები, რაც გვაქვს გამწვანების, ეს არის 2002 წლის, დაახლოებით 15-16 წლის წინანდელი მონაცემები და იმ დროინდელი მონაცემებით ერთ სულ მოსახლეზე იყო 5.4 კვადრატული მეტრი გამწვანებული ფართობი. ხე-ტყის განადგურება მასიური ხასიათი 90-იანი წლებიდან მიიღო. გარემოს დამცველების ცნობით 250 ჰექტარზე გაშენებული მთაწმინდის პარკი დღეს 100 ჰექტარზეა დარჩენილი. 300 ჰექტარზე გაშენებული დენდროლოგიური პარკი 163 ჰექტარზეღა დარჩა. 40 ჰექტარზე გაშენებული ხუდადოვის ტყეპარკიდან კი მხოლოდ 30 ჰექტარია გამწვანებული. 75 ჰექტარზე გაშენებული დიღმის ტყეპარკიდან კი 20 ჰექტარიღა დარჩა. 90-იან წლებში შეშად ქცევას გადარჩენილი ხე-ტყე სამშენებლო ბუმმა იმსხვერპლა. სპეციალისტების პროგნოზით დეველოპერებმა ვალდებულებად დაკისრებული ენერგები რომც დარგონ, ის ეფექტს მხოლოდ 10 წლეულების შემდეგ მოგცემს. თბილისს კი შველა დღესვე სჭირდება, რაც მხოლოდ ზრდასრული ხეების დედაქალაქში გადმორგვით ან არსებულის შენარჩუნებით და მოვლა პატრონობით მიიღწევა. რასაც ვხედავთ, ირგვება პატარა 3-5 წლის ასაკის ნერგები, იმისათვის რომ ესეთმა ნერგმა სრულფასოვანი ხის იერსახე მიიღოს და სრული დატვირთვით დაიწყოს ფუნქციონირება, დაახლოებით 20-25 წელი სჭირდება მას. ამიტომ ეს ნერგები, რაც დღესდღეობით არის დარგული თბილისის მიდამოებში, სწრაფ ეფექტს ვერ მოგცემს. 20-25 წლის მერე უნდა ველოდოთ მათგან იმ ჟანგბადს, რასაც ველოდით. დეველოპერულ კომპანიებს კუთვნილი ტერიტორიის 10%-ის გამწვანებას კანონი აქამდეც ავალდებულებდა, თუმცა 2 წლეულის განმავლობაში K3 კოეფიციენტს არც მშენებელი იცავდა და არც მერია აკონტროლებდა. მეტიც, კორპუსები ისეთი სიმჭიდროვით გაშენდა, რომ ხელმცენარეებისთვის ადგილი აღარ მოიძებნება. მენაშენეთა ასოციაციის ყოფილი ხელმძღვანელის დაანგარიშებით, ამ კანონის დაუცველობამ დედაქალაქს 10 ჰექტარი მწვანე საფარი დააკარგვინა. ეს ვალდებულება რო არ შესრულდა თბილისში და არც კონტროლი იყო ამაზე და არც თქვათ რაღაცა გამახვილებული ყურადღება დაახლოებით 60-70 ჰექტარი გამწვანებული ზოლი დავკარგეთ. ორიენტაცია რო ავიღოთ 70 ჰექტარი არის დაახლოებით 4 ვაკის პარკის ხელა ტერიტორია. ბოლო წლებში თბილისის მერია დედაქალაქში მწვანე საფარის აღდგენაზე განსაკუთრებულ ვერბალურ აქცენტს აკეთებს. დარგის ექსპერტს კი მიაჩნია, რომ მთავარი პრობლემა არა ნერგების დარგვაში, არამედ მის მოვლა პატრონობაშია. მით უმეტეს, რომ თბილისში სასმელი და სარწყავი წყლის ტარიფი დიფერენცირებული არ არის და მას, ვინც ნარგავების მოვლას თავის თავზე აიღებს, კოლოსალური ხარჯის გაღება მოუწევს. ჩვენ თუ ავიღებთ სასმელ წყალს და ამას თქვათ ან იურიდიული პირი ან რომელიღაცა ორგანიზაცია თქვათ მოუწევს სასმელი წყლით მორწყვა 1 კუბომეტრი არის დაახლოებით 5 ლარი. ანუ ძალიან ძვირი გამოდის თბილისის მორწყვა, განსაკუთრებით ზაფხულის სეზონზე, როცა პრაქტიკულად წყალსაცავებში წყლის დეფიციტი იქნება ხოლმე, თუ თქვათ ჩვენ სათანადოდ დავიწყებთ მორწყვას, რაც საჭიროა ნორმით თბილისის კლიმატური ზონისთვის, უზარმაზარ ხარჯზეა ლაპარაკი და ეს საკითხი მე მგონი რომ გადასაწყვეტია. იქ სადაც მწვანე საფარი შეინარჩუნეს, დეველოპერულ კომპანიას და მოსახლეობას ხარჯები და ფუნქციები განაწილებული აქვთ. ნინო თარხნიშვილი გამონაკლისი თბილისელია, რომელიც კორპუსის ეზოს მიმდებარედ არსებული სკვერის მოვლაში ყოველთვიურად ფულს იხდის. რეკრეაციული სივრცე სამშენებლო კომპანიამ მოაწყო და მომხმარებლები ხელშეკრულებით დაავალდებულა, რომ გარემოს მოვლაში ყოველთვიურად დაწესებული თანხა გადაიხადონ.
ამ გამწვანებაზე ზრუნავს როგორც ადმინისტრაცია, ისე ზრუნავს მოსახლეობაც. თვეში მოკლედ დაახლოებით ვიხდით კვადრატულზე 50 თეთრამდე. რაში შედის, მოკლედ როგორც გითხარით, დასუფთავება, თვითონთლიანად ტერიტორიის გამწვანება, დაცვა, ეს სადარბაზოების დასუფთავება და ასე შემდეგ. ანუ თვეში მაგალითად მე რა კიღა მაქვს თქვა 108 კვადრატული 50 ლარამდე ვიხდი აი ამ ყველაფერში. რაკიხეების მოვლა მათ მოჭრაზე არანაკლები თანხა ჯდება და თან ყოველთვიური ხარჯია. შენებლების უმრავლესობა მწვანე საფარის განადგურებას ამჯობინებს. ბოლო 5 წელში მერიის ნებართვით 5000-მდე ხე მოიჭრა. რამდენი დარჩა ან რამდენია სამშენებლო ღობეს მიჯაჭვული, ამის სტატისტიკა არავინ იცის. თბილისის მწვანე საფარის აღწერა საბჭოთა კავშირის შემდეგ არ ჩატარებულა. ვიწყებთ უკვე სატყეო ფართობების ინვენტარიზაციას, რათა შედგეს მართვის გეგმა, თუ როგორ უნდა განახლდეს თბილისის გარშემო და თბილისში არსებული სატყეო ფართობები და ამის პარალელურად ჩვენ არსებული ადამიანური რესურსით ვიწყებთ უკვე ურბანულ სივრცეში არსებული გამწვანებული ტერიტორიების ინვენტარიზაციას. სანამ მერია მწვანე საფარის აღწერისთვის საჭირო ფინანსებს მოიძიებს, საველე სამუშაოებს ჩაატარებს და სრულ სურათს დაინახავს, სამშენებლო ამწეები კიდევ ბევრი ხის თავზე დატრიალდება. თემიდან შორს არ მივდივართ. თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა, რომ ლისის მიმდებარედ განაშენიანება უნდა შეჩერდეს იმ კომპანიების მხრიდან, რომლებიც მშენებლობის დროს გამწვანების კომპონენტს უგულებელყოფენ. კომპანია Green Development-ი არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. რამდენად სამართლიანად მიაჩნია მას თბილისის მერის გადაწყვეტილება და იღებს თუ არა საკუთარ თავზე იმ კრიტიკას, რაც კახა კალაძის მხრიდან გაისმა ზოგიერთი დეველოპერის მისამართით. Green Development-ის კომერციული დირექტორი მელანია კუჭუხიძე უპასუხებს ჩვენს კითხვებს. ახლა პირდაპირ ეთერში მოგესალმებით მელანია, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში გეხებათ თუ არა კახა კალაძის ეს განცხადება? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ჩვენ კომპანიას საბედნიეროდ არ ეხება ეს გადაწყვეტილება, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ დამტკიცებული გვაქვს განაშენიანების რეგულირების გეგმა საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე, სადაც გათვალისწინებულია ყველა ის მოთხოვნები, რომელზეც საუბარი ჰქონდა წინა ამ დღეებში ჩვენს მერს. საინტერესო არის ზოგადად განაშენიანების შეჩერებას უყურებთ თუ არა როგორც პრობლემას კერძო სექტორისთვის და ვინ არის ესე ვთქვათ არ მიყვარს ხოლმე დამნაშავეების ძებნა, მაგრამ რეალურად ანუ რის გამო მივედით აქამდე? გააჩნია როგორ შევხედავთ ამ საკითხს. ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს გარკვეული პრობლემები ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიის განვითარებისთვის და მეორეს მხრივ ესეთი შეჩერებაც თუ გარკვეული პერიოდი გაგრძელდება, ბუნებრივია ის იქნება პრობლემა როგორც კერძო სექტორისთვის, ისე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის. თუმცა ის რომ ტერიტორია არასწორად ვითარდება, ეს ჩვენი თვალითაც შეგვიძლია ვნახოთ ამაშუკელის ქუჩიდან დაწყებული, დამთავრებული ალბათ თხინვალას მიმდებარე ტერიტორიებამდე თვალნათლივ არის რომ რაღაც რეგულაციებში უნდა მოექცეს მშენებლობები. თქვენ თქვით რომ დაამტკიცებული გაქვთ გეგმა, თავისთავად ეს გეგმა სავარაუდოდ ბევრ კომპანიას ექნება დამტკიცებული. აქ პრობლემა ის კი არ არის რომ ეს გეგმები არ არსებობდა ან დამტკიცებული არ იყო. აქ პრობლემა არის სწორედ აღსრულების ნაწილში, რეალურად რამდენად ხდება ესე ვთქვათ გამწვანება. კი ბატონო, მოგახსენებთ ჩვენი კომპანიის მაგალითზე თუ ვიტყვით, ჩვენ მოკლედ საკუთრებაში ვფლობთ 23 ჰექტარ მიწის ტერიტორიას, საიდანაც დაახლოებით 12 ჰექტარზე უკვე გვაქვს განაშენიანების რეგულირების გეგმა დამტკიცებული, რომელიც დაახლოებით 70,000 კვადრატული მეტრის გამწვანების ასე ვთქვათ კომპონენტებს შეიცავს. ბუნებრივია კომპანიამ წელიწადნახევარი რაც დაიწყო უბნის განაშენიანება და შესაბამისად ჩვენ მივყვებით დეტალურად იმ გეგმას, რა გეგმაც გვაქვს დამტკიცებული. არა იმიტომ რომ ეს მარტო გეგმის მოთხოვნაა, არამედ ჩვენი სტრატეგია ეგეთი არის, რომ იყოს განსხვავებული, ასე ვთქვათ, ჩვენი უბანი და იყოს იმ სტანდარტებით, რა სტანდარტებიც კომპანიამ თავის დროზე, თავის სტრატეგიაში გაითვალისწინა. თუმცა თქვენთან ვინმე მერიიდან შეამოწმა ტერიტორია, ანუ თქვენ ამბობთ, რომ თქვენ არ გეხებათ, ეს თქვენი დასკვნა არ
რასაც თქვენ უყურებთ, როგორ მუშაობთ, თუ ეს არის ხშირია სტუმრობები, ჩვენ და გასაკურად მე არ ვიცი სხვა კომპანიებში როგორ არის, მაგრამ ჩვენს ტერიტორიაზე ხშირია ხოლმე სტუმრობები, სხვადასხვა მიზნებით და სხვადასხვა მიზეზებით და შესაბამისად ხდება მათ მიერ, ესე ვთქვათ, გარკვეული შემოწმებები სხვადასხვა მიმართულებით, შეიძლება ეხება როგორც მშენებლობას, ასევე ეხება გამწვანებას, ასევე ეხება ტერიტორიის დანაგვიანებას და ასე შემდეგ. სხვა კომპანიების მაგალითზე სამწუხაროდ არ შემიძლია რომ გითხრათ, თუმცა ჩვენთან ხშირია მათი სტუმრობები. ეს გამწვანების კომპონენტი აძვირებს თვითონ ფასს, რა ფასსაც თქვენ სავაზობთ? ბუნებრივია, მე შემიძლია გითხრათ, რომ ნაწილი ჩვენ ფაქტიურად დასასრულისკენ მიგვყავს პირველი ნაწილი განაშენიანების, რომელიც დაახლოებით 8000 კვადრატული მეტრის მშენებლობას ითვალისწინებდა და ამ ტერიტორიაზე გათვალისწინებული ბაღების მოწყობა კომპანიას უჯდება 100,000 ლარამდე, რომლის დიდი ნაწილი უკვე განხორციელებული აქვს. ბუნებრივია ეს აძვირებს მშენებლობას, თუმცა ჩემი მოსაზრებით აუცილებელი კომპონენტია იქედან გამომდინარე, რომ იყოს ასე ვთქვათ ჯანსაღი გარემო და შევინარჩუნოთ ის რეკრეაციული ზონა, რომელიც ამ ტერიტორიაზე ჯერ კიდე შემორჩა ქალაქს. შეგიძლიათ რომ ცოტა უფრო დეტალურად გითხრათ, რას გულისხმობს ეს ბაღების პროექტი და რა იგულისხმება კონკრეტულად აი ამ გამწვანების გეგმაში, რომელიც თქვენ როგორც ამბობთ შემოშალებული. გამწვანების ჩვენი კომპანიის მაგალითად თუ ვიტყვით, გამწვანების გეგმაში კონკრეტულად არის გამოყოფილი ტერიტორიები, რაზეც უნდა მოხდეს განაშენიანება მწვანე საფარის. ასევე არის ესე ვთქვათ მოთხოვნა თითოეულ კვადრატულ მეტრზე რა ესე ვთქვათ რა გამწვანების რა საფარი უნდა იყოს. თუ მე სწორად ისა მახსოვს, რეალურად ამის მიხედვითაც ხდება მე შემოწმებები, რამდენიმე ესე ვთქვათ შემოწმება ჩვენც გავიარეთ და კომპანია როგორც სამშენებლო სამუშაოებს გეგმავს და როგორც სამშენებლო მიმართულებით ასე ვთქვათ ახორციელებს ხელშეკრულების გაფორმებას სხვადასხვა კომპანიებთან, ისევე გვაქვს სხვადასხვა ხელშეკრულებები გამწვანების მიმართულებით გარკვეულ პირებთან და კომპანიებთან და ისინი ასევე გვისრულებენ იმ სამუშაოებს, რომელიც გეგმით არის გათვალისწინებული. იცოდით თუ არა, რომ დღის წესრიგში შეიძლება და დამდგარიყო ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე განაშენიანების შეჩერების საკითხი რიგი დეველოპერებისთვის? სამწუხაროდ, როგორც სხვა კომპანიებმა, ისევე ჩვენც არ გვქონდა ეს ინფორმაცია, ესე ვთქვათ, საინფორმაციო საშუალებებით გავიგეთ. ბუნებრივია, ერთის მხრივ ჩვენ ვეთანხმებით იმას, რომ გარკვეულ ასე ვთქვათ ჩარჩოებში უნდა მოექცეს ეს ყველაფერი, თუმცა ასეთი ფორმით არ უნდა ხდებოდეს ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების ასე ვთქვათ გაჟღერება და ამას ემატება ის მომენტიც, რომ არ არის ასე ვთქვათ კონკრეტული ინფორმაცია თუ ვის ეხება, რას ეხება, როგორ ეხება და ასე შემდეგ. ერთი არის გადაწყვეტილება თვითონ და მეორე არის მისი სისრულეში მოყვანა. შესაბამისად, მე მგონია, რომ ამ გადაწყვეტილებას ეს მეორე საკითხი დააკლდა, ვინაიდან ამან გამოიწვია პანიკაც და შესაბამისად ძალიან ბევრი კითხვები იქედან გამომდინარე, რომ არ იყო სრულყოფილად ინფორმაცია მოწოდებული, არ იყო კომუნიკაცია ესე ვთქვათ ბიზნესთან და ალბათ კარგი იქნებოდა, რომ ასეთი გადაწყვეტილებების უკან ყოფილიყო. დღეს თქვენი ბიზნესის წარმოების პროცესში არის დარჩენილი ეს გაურკვევლობა, რეალურად გეხებათ თუ არ გეხებათ ის რაც მერმა გაიშერა? კი ბატონო, გარკვეულწილად კი, იქედან გამომდინარე, რომ ჯერ ზუსტად არ არის ცნობილი რას ეხება, როგორ ეხება და ასე შემდეგ, თუმცა სიტყვიერი განმარტებებით, როგორც სხვადასხვა სამსახურები გაგვიმარტავენ, არ გვეხება, მაგრამ არა ვართ დარწმუნებული, იქედან გამომდინარე, რომ არ არის დადგენილება, არ არის ასე ვთქვათ განმარტება და ასე შემდეგ. ეს გაურკვევლობა თქვენს მუშაობას? ბუნებრივია, აფერხებს ყველას მუშაობას, იქედან გამომდინარე, რომ გარკვეულწილად ეს არის პანიკა, ეს არის გარკვეულწილად გადაწყვეტილებების მიღებაში სირთულეები, როგორ წავიდეს კომპანია, რა გააკეთოს და ასე შემდეგ.
მესმის ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ჩვენ ცხადია კიდევ ერთხელ ვეცდებით რომ მე ისგან მოვიპოვოთ უკვე მათ შორის თქვენთვისაც ეს დეტალები თუ კონკრეტულად ვის შეიძლება შეეხოს ეს ახალი წესები იმისთვის რომ ეს გაურკვევლობა ბიზნესის წარმოებაში იყოს რაც შეიძლება ნაკლები. კიდევ ერთხელ მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო მელანია კუჭუხიძე Green Development-ის კომერციული დირექტორი ანალიტიკის პირდაპირ ეთერში. იმედი გვაქვს თბილისის მერიის პოზიციაც ხელმისაწვდომი იქნება ამ თემასთან დაკავშირებით BMG-ს უკვე სხვა გადაცემებში. 2018 წლის ჩეკინ ჯორჯიას ბიუჯეტი და სუბსიდირების უცვლელი კურსი, რას მოხმარდება ამ პროგრამისთვის გამოყოფილი 6 მილიონი ლარი, რომელსაც ადმინისტრირებას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია გაუწევს. რაც ამ ეტაპზე ვიცით, შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი, რუნისა და ჯაზის ფესტივალი, Open Air და ცნობილი ქართული ანსამბლები, მათ შორის სუხიშვილები და ერისიონი იმ ჩამონათვალში არიან, რომელთა კონცერტებსაც სახელმწიფო დააფინანსებს. თელარა გელანტიამ დაამუშავა თემა და შეაგროვა კერძო სექტორის შეფასებები. თელარა გამარჯობა, უმუშაობთ პირდაპირ ეთერში. დიახ, ელენე, სუბსიდირების კურსი ნამდვილად უცვლელი რჩება, მაგრამ იმ განსხვავებით, რომ წელს მთავრობამ გადაწყვიტა ყველა მოქმედ ფესტივალს დაეხმაროს ფინანსურად. მათი არგუმენტი ისაა, რომ სუბსიდირებით პრომოუტერები და ფესტივალების ორგანიზატორები შეძლებენ მათი ლაინაპი მეტად გაამდიდრონ, მაგრამ სულაც არაა გამორიცხული და არც ლოგიკას მოკლებული, რომ ყველა სუბსიდირებით მთავრობამ ფიქრობთ შეეცადა კრიტიკის ტალღის შენელებას მისი მისამართით. ამას ცოტა მოგვიანებით განვავრცობ, იქამდე კი მაყურებელს ვუთხრათ, რომ წელსაც ისევე როგორც შარშან ჩეკინ ჯორჯიას ბიუჯეტი 20 მილიონი ლარია. საიდანაც 13 მილიონ 200.000 ლარს განკარგავს შპს ბლექსი არენა ჯორჯია, რომელმაც ანაკლიაში ივენთების ორგანიზება უნდა გააკეთოს, რადგან მთავრობა წელს სიგუას ჯემფესტ ფინანსურად აღარ დაეხმარება. და ასევე ბლექსი არენა მაისსა და აგვისტოში ორი საერთაშორისო ვარსკვლავის კონცერტი უნდა გამართოს ბლექსი არენაზე, მაგრამ ამ დრომდე არ ვიცით ვინ არიან ეს საერთაშორისო დონის ვარსკვლავი. პრაქტიკულად გამოდის რომ კალენდარი ისევ გვიანდება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიახ, ალბათ კი, რადგან თუ კონცერტი მაისში უნდა გაიმართოს, უკვე მარტის ბოლოა და 2 თვე არც ისე დიდი დროა იმისთვის, რომ მეტი უცხოელი ვიზიტორი მოვიზიდოთ სუბსიდირებულ კონცერტებზე, რაშიც მილიონებს ვიხდით უკვე წლებია. ჩეკინ ჯორჯიას ამ ნაწილს სხვა დროს დავუთმობთ მეტ ყურადღებას, რაც შეეხება 20 მილიონის დანარჩენ ნაწილებს, 800.000 ლარი დაიხარჯება მარკეტინგული კამპანიებისთვის, ხოლო 6 მილიონ ლარს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია განკარგავს უკვე არსებული ფესტივალების და სხვადასხვა კულტურული ღონისძიებების სუბსიდირებისთვის. მათ შორისაა Open Air, ჯაზ ფესტივალი, როგორც უკვე თქვით, სუხიშვილების ერისიონის ანსამბლ რუსთავის კონცერტები და ასე შემდეგ. სულ 30-მდე ასეთი ღონისძიებაა გაწერილი. გარდა ამისა, შარშანდელი ჩეკინ ჯორჯიასგან განსხვავებით, მთავრობის გადაწყვეტილებით უკვე გამოცხადდა ინტერესს და გამოხატვა შეირჩა კონკრეტული თარიღები და პრომოუტერები თუ წარმოადგენენ კონკრეტულ პროექტებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მზადაა მათ დარბაზები დაუსუბსიდიროს, რაც მცირე ხარჯი არ გამოდის. მაგალითად, ბლექსი არენას ქირაობა ერთი კონკრეტული ღონისძიებებისთვის 45.000 ლარი ჯდება, ფილარმონიის კი 25.000 ლარი. ჯამში დარბაზების სუბსიდირებისთვის რა თანხა დაიხარჯება, შეგვიძლია ეს ვთქვათ? დიახ, როგორც ჩვენთან ინტერვიუში ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა თქვა, ჯამში 1 მილიონ ლარამდეა განსაზღვრული ამ მიმართულებით, ხოლო დანარჩენი 5 მილიონით კი არსებულ ფესტივალებს დაასუბსიდირებენ. ჩვენ ვკითხეთ გიორგი ჩოგოვაძეს, ამ 5 მილიონს რა ფორმულით გადაუნაწილებენ კომპანიებს, მისი თქმით, თანხა დამოკიდებული იქნება ღონისძიების ტიპზე, საშუალოდ თითოს 200.000 ლარს მისცემენ. ფულს ძირითადად მას შემდეგ გადაურიცხავენ კერძო კომპანიებს და პრომოუტერებს, როცა უკვე გაიმართება ფესტივალები თუ კონცერტები. ჩოგოვაძეს პირდაპირ ვკითხეთ ასევე კერძო სექტორიდან წამოსული კრიტიკის შესამსუბუქებლად ხომ არ გადაწყვიტა მთავრობამ ყველას სუბსიდირება. შეგვიძლია მოვისმინოთ მისი პასუხი. შევეცადოთ დაგვებალანსებინა ორი კომპონენტი. ერთი კომპონენტი გახლავთ საერთაშორისო ვარსკვლავების მოწვევა საქართველოში და ამ მიმართულებით ალბათ ეს კომპონენტი მომავალშიც დარჩება, რამე თუ სპეციალური დატვირთვა და განსაკუთრებული საიმიჯო შედეგები დგება ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნისათვის, თუმცა მილიონობით 8 მილიონი საერთაშორისო მოგზაური რო ეწევა ჩვენ ქვეყანას 2018 წელს, ერთი და ორი კონცერტი ამ ყველაფერს ვერ შეუქმნის ამ ადამიანებს იმ განწყობას, რომელიც ჩვენ გვინდა რომ შევთავაზოთ.
ამ განწყობის შეთავაზებისთვის მნიშვნელოვანი იყო ქართული პროექტების, არა მარტო ქართული ორგანიზაციული პროექტების, არამედ ქართული კულტურის წარმოდგენა ამ ტურისტების წინაშე და ამავდროულად სხვა ტიპის გასართობი ღონისძიებების შეთავაზება, როგორც უკვე აღვნიშნეთ, მრავალფეროვანი იქნება წლევანდელი ჩეკინი და ის მოიცავს კლასიკური შემსრულებლების, საოპერო შემსრულებლების, ჯაზის, როკის, ბლუზის და სხვა მსგავს აქტივობებს. სუბსიდირება ბაზარს ხო არ გააჩნიათ? ნახოთ, ჩვენ ამ მასშტაბით სუბსიდირებას წელს პირველად ვაკეთებთ და რა თქმა უნდა, წლის ბოლოს ჩვენ გავანალიზებთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად. სამწუხაროდ ვერ ვიტყვით, რომ მთავრობას დახარჯული ფულის ანალიზის და მისი ეფექტიანობის გაზომვა უყვარს. ამის მაგალითია ჩეკინ ჯორჯიაც. კიდევ ერთი არგუმენტი, რითაც შოგოვაძე სუბსიდირებას ამართლებს, არის ის, რომ როცა 8 მილიონ ვიზიტორს ელოდები ქვეყანაში, მხოლოდ 2 საერთაშორისო კონცერტი არაა საკმარისი. და მაგალითად მნიშვნელოვანია იგივე შარდენზე სუხიშვილების უფასო კონცერტების გამართვა და ასე შემდეგ. შენს აზრს გარდა იმისა, რომ როგორც შენ თქვი მთავრობას დახარჯული ფულის ანალიზი და მისი ეფექტიანობის გაზომვა დიდად არ უყვარს, არც დახარჯვამდე ცდილობს მოსალოდნელი შედეგების პროგნოზირებას და თუნდაც დაახლოებით, მაგრამ მაინც რიცხვებში მოსალოდნელი ეფექტის დათვლას. შესაბამისად ლატარეა, ან მოგებულები დავრჩებით, ან ჩვენი გადასახადების გადამხდელთა ფული განიავდებთ. და არც გვაინტერესებს მოვიგებთ თუ წავაგებთ. მოკლედ წელს მთავრობისგან უბრალოდ გადასახადების გადამხდელებისგან ფულს მიიღებს Eastern Promotion-იც, კერძოდ შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი და ღვინისა და ჯაზის ფესტივალი, ეს ორი ღონისძიება, რომელსაც ტურიზმის ადმინისტრაცია დაასუბსიდირებს წელს. Eastern Promotion-ის დირექტორმა გიორგი კერესელიძემ კონკრეტული თანხის დასახელებისგან თავი შეიკავა ჩვენთან ინტერვიუში, მაგრამ თქვა, რომ ეს მათი ჯამური ბიუჯეტის დაახლოებით 5%-მდეა. კერესელიძეს სუბსიდირების წინააღმდეგი არა, მაგრამ ფიქრობს, რომ ბალანსის დაჭერა მნიშვნელოვანია. ძალიან სასიამოვნოა სახელმწიფო წელს ეს მიდგომა და მარტო ჩვენი ფესტივალი, აბსოლუტურად ყველა ფესტივალი დაფინანსდა და ზოგი ფესტივალი უფრო მეტად, ზოგი უფრო ნაკლებად, თქვენ ამის გადამოცემას ალბათ შეგეძლებათ. ეს კითხვა უძველესად დაუსვათ იმ სტრუქტურას, საიდანაც დაფინანსდა ხო ფესტივალები. სუბსიდირება ხალხს ხომ არ შეუშლის ბიზნესის განვითარებას? არა, რატო? აქ გააჩნია სწორი მიმართულება იყოს და სუბსიდირების საგანი იყოს სწორი ფესტივალი. ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში წელს საბიუჯეტო სუბსიდირებას მიიღებს Open Air-იც. ფესტივალის ორგანიზატორი სანდრო სულაქველიძე ერთ-ერთი იყო კერძო სექტორის იმ წარმომადგენლებს შორის, რომელიც გასულ წელს ჩეკინ ჯორჯიას დაფინანსების ფორმებს აკრიტიკებდა. დღესაც ფიქრობს, რომ სახელმწიფო საერთოდ არ უნდა ერეოდეს ამ ბიზნესში, ან თამაშის წესები ყველასთვის ერთი უნდა იყოს. სწორედ ამიტომ მთავრობასთან ერთად იმსჯელეს და ისინიც დათანხმდნენ შეთავაზებას, რომ ყველა მიიღებს გარკვეულ სუბსიდიას ბიუჯეტიდან. ამ გადაწყვეტილებით კერძო სექტორიდან წამოსული კრიტიკის შემსუბუქებას ხომ არ შეეცადა მთავრობა. ვკითხეთ სანდრო სულაქველიძესაც. ჩვენ თავისთავად შეიძლება ითქვას, რომ ორივე შეიძლება რაღაც გარკვეულწილად იყოს მიზეზი ამ ყველაფრის, მაგრამ შეიძლება ამითი კი ვთქვათ ფესტივალებს, რომლებსაც ნაკლები შესაძლებლობა ქონათ, რომ ქონოდათ კარგი ლაინაპი, კარგი გარემო, მათთვის იყოს დახმარება. თუმცა მაინც საბოლოო ჯამში ყველა კერძო ივენთი უნდა იყოს თვითყოფადი. და თუ ეს თვითყოფადობა გამოიხატება იმაში, რომ მათ არ შეუძლიათ ჩამოიყვანონ პირობითად რობი ვილიამსები ან აეროსმიტები, მაშინ ჯობია რომ არ ჩამოიყვანოთ რობი ვილიამსები აეროსმიტები, მივიდეთ იმ ეტაპამდე, როცა ჩვენც პრომოუტერებიც ქვეყნის ეკონომიკასთან ერთად განვითარდებით იმ დონეზე, როცა შეგვეძლება რომ ესეთი არტისტები მივიღოთ. Open Air-ის შემთხვევაში ის წილი, რაც წელს ჩეკინ ჯორჯიას მხრიდან არის მხარდაჭერის, კერძო სექტორიდანაც დაახლოებით იგივე ფასებში, ანუ იგივე რეინჯში მოძრაობთ თანხების. შესაბამისად, ანუ ჩვენთვის ნაკლებად რომ ასეთი რაღაც გამაზარმაცებელი ფაქტორი იყოს. ეს არის პრინციპში ჩვენთვის აღიქმება ისე როგორც თქვათ ნებისმიერ კერძო სპონსორისგან წამოღებული სპონსორშიპი.
აღქმა ერთია, მაგრამ რეალობა ისაა, რომ ბიუჯეტიდან ვასუბსიდირებთ იმ ფესტივალებს და პრომოუტორებს, რომლებიც წლების განმავლობაში თავიანთი ღონისძიებებისთვის ამ ხარჯებს თავადაც სწევდნენ. კერძო სექტორის სუბსიდირებული ნაწილისგან განსხვავებით დაფინანსების ამ ფორმას აკრიტიკებს წელსაც ტურიზმის ინდუსტრიის ერთ-ერთი წარმომადგენელი ვატო ასათაშვილი. მისთვის გაუგებარია, რატომ უნდა გადავუხადოთ ბიუჯეტიდან კერძო ფესტივალებს ფული ჩატარებული აქტივობებისთვის. თუ ვაფინანსებთ არამომგებიან ღონისძიებებს, რომელიც დამატებით ტურიც ვერ მოიზიდავს, მაშინ ისევ კულტურის სამინისტრომ დააფინანსოს ისინი, ამბობს ასათაშვილი. კულტურის მაინც იმას აკრა, ვინ უფრო იაფად, ვინ უფრო დღესდღეობით ჩვენ რაც მივიღეთ და კიდე რა თქმა უნდა კრიტიკის საგანი იქნება, ეს არის რაღაცა სუბსიდირების პროგრამა. დაახლოებით ისეთივე გვახსოვს რაღაც ჯერ დიზელს ვასხავდით, პასუხნათესვაო. მერე იყო იმისი რა ქვია, რაღაც უნდა დავეხმაროთ სოფლის მეურნეობას კიდე რაღაცაში, ანუ რაღაც უაზროდ ხარჯავთ თანხას. ამიტომ რა თქმა უნდა ისევ გასაკრიტიკებელია ეს პროექტი, რა თქმა უნდა რაციონალიზაციის გარე კვლავ შორს არის, აქედან გამომდინარე რა შედეგს მივიღებთ, ისევ არ გვეწოდინება. უბრალოდ სახელმწიფო გასცემს თანხებს იმისათვის, რომ კერძო ბიზნესი და სხვადასხვა ბიზნეს ჯგუფები იყვნენ კმაყოფილი და არ აკრიტიკოს მთავრობა. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ პროექტი იმთავითვე წარუმატებელია, ვინაიდან ფულს ხარჯავთ იმაში, რაშიც ფული არ უნდა დაიხარჯოს. ნახოთ რა შედეგები გვექნება ჩვენ ისევ ჩვენ თუ დავითვლით ჩეკინ ჯორჯია 2018-ის შედეგებსაც და ამ ხარჯების ეფექტიანობასაც ისე არც 2017-ის ეფექტიანობის გაზომვით შეუწუხებია თავი მთავრობას. ძირითადად მედია და არასამთავრობოები ვინტერესდებით ხოლმე შედეგებით. რამდენიმე კვირის წინ აუდიტის სამსახურის დასკვნაშიც მოხდა 2016 წლის ჩეკინ ჯორჯიას პროექტი, კონცერტებზე ბიუჯეტიდან 28 მილიონი ლარი დაიხარჯა, გაყიდული ბილეთებიდან შემოსავალმა 3 მილიონი შეადგინა. მხოლოდ ეს რიცხვი ეფექტიანობის სრულყოფილ საზომად ბუნებრივია ვერ გამოდგება, მაგრამ საინტერესოა ისიც, რომ 2016 წლის ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში გამართულ სამთავარ კონცერტზე ინტერნეტის საშუალებით სულ 46596 ბილეთი გაიყიდა, საიდანაც მხოლოდ 3000 ბილეთამდე შეიძინეს უცხოელებმა საზღვარგარეთიდან. ჩეკინ ჯორჯია უკვე მესამე წელია ტარდება და ბიუჯეტიდან დაახლოებით 50 მილიონ ლარამდეა დახარჯული, რასაც წელს 20 მილიონით დაემატება, ანუ ჯამში 70 მილიონი. ელენე? ნამდვილად თელარა ისევ ჩვენ თუ დავითვლით. თელარა გელანტიამ შეგვიჯამა 2018 წლის ჩეკინ ჯორჯიას დეტალები პირდაპირ ეთერში. ახლა ჩვენ ცოტა შევისვენებთ, გავთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ დაგვიბრუნდებით, უნდა დაგველოდეთ. კონკრეტულად ანალიტიკას მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო ბიზნესმენებთან შეხვედრის პრაქტიკას აჯამებს და შემდეგ საკუთარ მუშაობაში გარკვეული ცვლილებები შეაქვს. 2016 წლიდან ასეთი შეხვედრები თვეში ორჯერ იმართებოდა. ჩვენი ინფორმაციით დღის წესრიგში რამდენიმე პრობლემური საკითხიც დადგა. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ზაზა ნანობაშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ზაზა, მოგესალმებით დღეს მაყურებელს. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში მოდით კიდევ ერთხელ მკვეთრად გამოვკვეთოთ რა არის კერძო სექტორთან შეხვედრების მიზანი. დიახ, მოგახსენებთ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის ინიციატივით მართლაც 2 წლის განმავლობაში რეგულარულად იმართებოდა შეხვედრები ბიზნესის წარმომადგენლებთან, რათა ჩვენ უშუალოდ მათგან მოგვესმინა ის პრობლემატური და აქტუალური საკითხები, რაც ფრიად აწუხებთ მათ და ერთობლივად მათთან დაგვესახა გამოსწორების გზები. ამ შეხვედრებმა ძალიან ნაყოფიერად ჩაიარა, ძალიან გულახდილობის ატმოსფეროში და ბიზნესმენებმა არაერთი პრობლემური საკითხი დააყენეს, რაზედაც შესყიდვების სააგენტომ მოახდინა ადეკვატური რეაგირება. რაც შეეხება რეაგირება გამოიხატა ჩვენს მიერ შემუშავებულ ნორმატიულ აქტებში, ჩვენს მიერ გამოცემულ რეკომენდაციებში და ასე შემდეგ. არა მხოლოდ რეკომენდაციებში, არამედ ნორმატიულ აქტებშიც. მე მინდა გთხოვოთ, რომ თქვენ დარჩეთ ჩემთან ერთად, ნახოთ ესე ვთქვათ, რამდენად ნაყოფიერი იყო ეს სამუშაო პროცესი. ჩვენმა ჟურნალისტმა დიანამ ვაშაკმაძემ იმუშავა თემაზე და მან შეაგროვა მათ შორის, ესე ვთქვათ, კერძო სექტორის შეფასებებიც, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ჩართულები ამ
პროცესში და ასევე არასამთავრობო სექტორის შეფასებებიც, რომლებიც ასევე აკვირდებიან ამ პროცესს. დიანა, გამარჯობა, რა შეგვიძლია ვთქვათ აი ამ შეხვედრებთან დაკავშირებით, დეტალები შენზეა გისმენთ. ელინე, უფრო ნათელი რომ იყოს ბიზნესისთვის, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მიერ განხორციელებული ცვლილებები, უნდა ვთქვათ, რომ ცვლილებების ნაწილი არის სარეკომენდაციო ხასიათის, ნაწილი კი ნორმატიული აქტით განისაზღვრა, ანუ შესაძლებლად აუცილებელია. სანამ უშუალოდ ცვლილებებს განვიხილავთ, ჩვენ დავინტერესდით და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში გადავამოწმეთ, რას ემსახურება ეს ცვლილებები, უძღოდა თუ არა ამ ცვლილებებს ბიზნესთან კონსულტაციები და შეხვედრები და გამომდინარეობდა თუ არა ეს ცვლილებები ბიზნესის საჭიროებებიდან. შეხვედრების მიზანი იყო უშუალოდ მეწარმეებისგან მიგვეღო ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვებში მათთვის აქტუალური თემების შესახებ, აქტუალური პრობლემების შესახებ და დაგვესახა გზები მათი გამოსწორებისათვის. მინდა გითხრათ, რომ ამ შეხვედრებმა ჩაიარა გულახდილობის ატმოსფეროში, ბიზნესმენებმა არაერთი საკითხი წამოჭრეს, რაზედაც სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ მოახდინა ადეკვატური რეაგირება გამოიხატა იმაში, რომ ჩვენ შევიმუშავეთ შესაბამისი ნორმატიული აქტები, ასევე გამოვეცით რეკომენდაციები. ელინე, სახელმწიფო შესყიდვების სფეროში განხორციელებული ცვლილებების შეფასება ვთხოვეთ ბიზნესს. ზვიად ხომერიკი სამშენებლო ბიზნესის წარმომადგენელია, რომელიც აქტიურად იღებს ტენდერებში მონაწილეობას. ბიზნესმენი საუბრობს ცვლილებაზე, რომელიც ეხება ტენდერში არასრულყოფილი სატენდერო წინადადების წარდგენას. ეს ცვლილება ნორმატიული აქტით განისაზღვრა და მასში არის ჩანაწერი, რომ დაზუსტებას არ ექვემდებარება ტექნიკური დოკუმენტაცია, როცა არ არის ან განუფასებლადაა წარდგენილი ხარჯთაღრიცხვა. ბიზნესმენი სწორედ ამ ცვლილებაზე ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ ამ ჩანაწერის გამო მის კომპანიას ერთ ტენდერში სამ პრეტენდენტს მიენიჭა დისკვალიფიკაცია. მინდა აღვნიშნო აქ 2017 წლის 14 იუნის მე-12 ბრძანებიდან 27 მუხლის მესამე პუნქტი, სადაც მითითებულია ხარჯთაღრიცხვის დაზუსტებასთან დაკავშირებული ნიუანსები. ანუ არ არსებობს დეფინიცია იმისა, რა არის განფასებული ან განუფასებელი ხარჯთაღრიცხვა. განუფასებელი წარმომიდგენია ხარჯთაღრიცხვა, რომელშიც არც ერთი სტროფი არ არის შედგენილი. და თუ ვთქვათ ხარჯთაღრიცხვაში, რომელიც არის 50 გვერდიანი და 1500 სტრიქონია შიგნით და ერთი პატარა მოცემულობა არის გამორჩენილი, ამის გულისთვის ორგანიზაციის დისკვალიფიკაცია მე მგონია, რომ არ არის ადეკვატური. მარტო ჩვენ კი არ ვზარალდებით, როგორც მიწოდებლები. სახელმწიფო ზარალდება, იმიტომ რომ არ შესრულდება ეს სამუშაოები, ან საერთოდ არ შესრულდება, ამ დროულად ვერ შესრულდება, ასევე არ შევა ბიუჯეტის თანხები, რომელიც უნდა შესრულიყო და ასე შემდეგ. ორგანიზაცია მშენებელთა ასოციაცია სახელმწიფო შესყიდვების დროების საბჭოში ხშირად იცავს მომჩივანი კომპანიის ინტერესებს. ასოციაციის ადვოკატი თეონო კუპრიიშვილი ცვლილებებით გამოწვეულ კონკრეტულ დავებსაც იხსენებს და ამბობს, რომ ცვლილება ტენდერში არასრულყოფილი სატენდერო წინადადების წარდგენის შესახებ მას როგორც იურისტს ბევრ კითხვას უჩენს. განმარტებული გვაქვს, რომ არსებით ცვლილებას არ უნდა იწევდეს დოკუმენტაციის დაზუსტება და თუმცა გვაქვს ესეთი ჩანაწერი, რომ მათ შორის დაზუსტებას არ ექვემდებარება და არის ჩამონათვალი თუ რა არ ექვემდებარება დაზუსტებას. ჩვენთვის და ჩემთვის პირადად კითხვა სტოვებს ბოლო წინადადება. ასევე არ არის ან განუფასებლად არის წარდგენილი ხარჯთაღრიცხვა. რას ნიშნავს განუფასებლად წარდგენილი ხარჯთაღრიცხვა? როცა შეიძლება პრეტენდენტს ჰქონდეს განფასებული ხარჯთაღრიცხვა, თუმცა შეიძლება ერთი მოდული არ ჰქონდეს განფასებული, ან ნულოვანი განფასებით ჰქონდეს ატვირთული. შემწყიდველს პირდაპირ დისკვალიფიკაციის საფუძველს აძლევს აღნიშნული სახით ატვირთული ხარჯთაღრიცხვა და საერთოდ დაზუსტების შესაძლებლობას გამორიცხავს. რა ამ ბევრ კითხვებს აჩენს ბიზნესის მხრიდან და უკმაყოფილებასაც იწვევს აი ამ ჩანაწერის გაჩენა ამ მუხლის ამ პუნქტში. რაც შეეხება ისეთ ცვლილებებს, როგორიც არის პირგასამტეხლოს რეკომენდირებული ოდენობის განსაზღვრა, თანხების ანაზღაურების დაგვიანების საკითხი, სახელმწიფო შესყიდვებში სტანდარტების სწორად გამოყენება, ეს არის ის საკითხები, რომელიც ირგვლივად სააგენტო რეკომენდაციებით შემოიფარგლა. სარეკომენდაციო ხასიათის ცვლილებებს კი ბიზნესი და არასამთავრობო სექტორი დადებითად აფასებს, თუმცა თვლიან, რომ რადგან ცვლილებები სარეკომენდაციოა და არ არის შესასრულებლად სავალდებულო, შემწყიდველები არ ითვალისწინებენ.
სარეკომენდაციო ხასიათის ცვლილებები, რომელიც თუნდაც შეეხება პირგასამტეხლოს ნაწილს ან 10 სამუშაო დღის ვადაში შესრულებული სამუშაოების ანაზღაურების ნაწილს, ძირითად შემთხვევაში არ მუშაობს და შემსყიდველებისთვის, ვინაიდან ეს არის სარეკომენდაციო ხასიათი, არის გამართლების ინსტიტუტია, რომ ჩვენ ვერ მოვასწარით, რატო მაინდა-მაინც 10 დღეში და რატო არა 20 დღეში და თუნდაც 1 თვეში. შესაბამისად, ის რაც ნორმატიულ დონეზე შეიძლება იყოს მოწესრიგებული, თვითონ სარეკომენდაციო ხასიათით არ უნდა შეიმოიფარგლებოდა შეწყდების სააგენტო და უფრო ნორმატიულ დოკუმენტში უნდა ხდებოდეს აი ამდენად მნიშვნელოვანი თქვა ცვლილებების ასახვა. მიმწოდებლები უკმაყოფილებას გამოხატავენ ასევე იმის თაობაზე, რომ შემწყდელი ორგანიზაციის წარმომადგენლები არასათანადოდ სცემენ პასუხს მათ მიერ კითხვა-პასუხის მოდულში დასმულ კითხვებს. აღნიშნულის გათვალისწინებით ნორმატიული აქტით დაწესდა შემწყდელი ორგანიზაციის ვალდებულება არაურაზროვნად გასცეს პასუხი მიმწოდებელს კითხვის დასმიდან არაუგვიანეს მომდევნო სამუშაო დღისა. დავით ზოწანიძე ერთ-ერთი სამშენებლო კომპანიის შესყიდვების სამსახურის ხელმძღვანელობს და ამბობს, რომ მიუხედავად ცვლილებისა, შემწყდელების მხრიდან კითხვა-პასუხის მოდულში ორაზროვანი კითხვების დასმა კვლავაც გრძელდება. აღნიშნულ ცვლილებებთან დაკავშირებით არის ერთი ესეთი ხარვეზი, როდესაც შემსყიდველ ორგანიზაციას აქვს ვალდებულება, რომ განუმარტოს მიმწოდებელს ან პრეტენდენტს კონკრეტული ჩანაწერი, კონკრეტული საკითხი, მაგ შემთხვევაში და ამავე დროს მიწეს კონკრეტული განმარტება და ამ განმარტებით უნდა იხელმძღვანელოს ყველა მონაწილე პრეტენდენტმა. ამ შემთხვევაში შემსყიდველი ორგანიზაციები ხშირ შემთხვევაში აკეთებენ ან მუხლის ციტირებას, ან პირდაპირ მიუთითებენ შემსყიდველს, რომ იხილონ ესა და ეს პუნქტი განცხადებაში. მიმწოდებელი ამ პრეტენდენტი სწორედ იმიტომ სვამს კითხვა-პასუხის რეჟიმში შეკითხვას, რომ ითხოვს კონკრეტული ჩანაწერის განმარტებას ან დაზუსტებას. და შესაბამისად, მხოლოდ პუნქტის მითითება არ არის, ესე ვთქვათ, პრეტენდენტისთვის საკმარისი, რომ მიიღოს სრულყოფილი ინფორმაცია. ამგვარად ელენე რომ შევაჯამოთ 2016 წლიდან დღემდე სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მიერ 7 ცვლილება იქნა განხორციელებული, მათ შორის როგორც საკანონმდებლო, ასევე სარეკომენდაციო ხასიათის ცვლილებების ნაწილი, როგორც არასამთავრობო სექტორს, ასევე ბიზნესისთვის არის მისაღები, თუმცა როგორ მუშაობს ეს ცვლილებები პრაქტიკაში, ამასთან დაკავშირებით კითხვები და ეჭვები კვლავაც რჩება. ძალიან დიდი მადლობა დიანა, ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ჩვენს სტუმართან ერთად. მადლობთ რომ იყავი ჩვენთან ერთად. ბატონო ზაზა, მე პირდაპირ მოგცემთ შესაძლებლობას, მე დავინახე რომ თქვენ ინიშნავდით. ჩაინიშნეთ, მე მოგცემთ ახლა შესაძლებლობას, რომ პასუხები გავცეთ იმ ესე ვთქვათ, კერძო სექტორის იმ მოსაზრებებს, რაც ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ დიანას ჩართვაში მოვისმინეთ. კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ რაც შეეხება რეკომენდაციების ხასიათთან და ბუნებასთან დაკავშირებით, კი ჩვენ ცალკეულ საკითხებზე მართლაც შემოვიფარგლებთ რეკომენდაციებით, მაგრამ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო არის შესაბამისი რწმუნებით აღჭურვილი ორგანო, სახელმწიფო სტრუქტურაა და მისი რეკომენდაციების შესრულება არ არის ის ვინმეს თავისუფალ ნებაზე დამოკიდებული. მე პრაქტიკულად ვერ წარმომიდგენია სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც ასე ვთქვათ იგნორირებას უკეთებდეს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს რეკომენდაციას და ასე ვთქვათ არასრულებდეს მათ. რაც შეეხება მათ სავალდებულო ხასიათთან დაკავშირებით, განორმატიულობასთან დაკავშირებით, ჩვენ ასევე მუშაობთ ამ საკითხებზე და შეიძლება ზოგიერთი რეკომენდაცია, რომელიც არის, ამას დაუშვათ სხვა ფორმით, უფრო განზოგადებულად ასახვა პოს ნორმატიულ აქტში, მაგრამ მანამ სანამ ეს მომხდარა, არც ერთი სახელმწიფო უწყება თავისუფლებას არ მისცემს და არ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ არ გაეთვალისწინებინა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს რეკომენდაცია. ახლა კონკრეტულად ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით. პირველი იყო ესეთი, რომ რას ნიშნავს განმფასებლად წარდგენილი ხარჯის დაბეჭდვა. რაც შეეხება ალბათ ცვლილების ისტორია არის ამ შემთხვევაში საინტერესო, რას დავეყრდენდით ჩვენ, როდესაც შესაბამისი ნორმა შემოვიტანეთ კანონმდებლობაში. ცალკეულ შემთხვევებში ბიზნესის წარმომადგენლები ზერელეთ ეკიდებოდნენ მათთვის დაკისრებულ მოვალეობებს, საერთოდ ღიად იყო ხოლმე დატოვებული მთელი რიგი საკითხები და მერე იწყებდნენ უკვე პოსტფაქტუმ მოძიებას ამა თუ იმ საქონლის სერვისის და ასე შემდეგ, ისე რომ ზიანდებოდა სახელმწიფოებრივ ინტერესი. ამიტომ ჩვენ ერთმნიშვნელოვნად თქვით, რომ დაზუსტებას ექვემდებარება ისეთი ინფორმაცია, რომელიც არის წარმოდგენილი და შეიძლება მასში ასე ვთქვათ ცალკეული ხარვეზი იყოს და რამაც გაუადვილოს და აუცილებელიც არის, რომ შემსყიდველმა ორგანიზაციამ მიიღოს ამაზე ადეკვატური დამატებით ინფორმაცია, მაგრამ როდესაც საერთოდ ღიად არის დატოვებული
განსხვავებული მთელი რიგი ასე ვთქვათ ველები, ეგრეთ წოდებული ჩვენ სისტემაში ჩაშენებული და სრულიად გვაქვს ისეთი ვითარება, რომ ვაკუუმია ცხადია, რაც არ არსებობს ბუნებაში, იმის დაზუსტება ვერ მოხდება. ანუ რეალურად აქ არის საუბარი რამდენიმე ველის შეუსაბლობაზე და არა ერთი ველის, იმიტომ რომ აქცენტი კეთდებოდა სწორედ ამაზე, რომ შეიძლება რაღაც ერთ ველში იყოს ბუნდოვანება და რატომ უნდა ჩავიხსნა ტენდერი. ჩვენ კი ბატონო, ჩვენი ამოსავალი წერტილი იყო ის, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში ყოფილიყო დაზუსტების შესაძლებლობა, თუ კი არსებული დოკუმენტაცია აძლევს შემსყიდველ ორგანიზაციას, რომ შეაფასოს ეს ადეკვატურად მის მიერ წარმოდგენილი მასალები და ცალკეული შეკითხვის შემთხვევაში, თუ კი ექნება მას გარკვეული, ასე ვთქვათ, შეკითხვა მიეცეს მას დაზუსტების საშუალება, მაგრამ ძალიან ცოტა დრო გრჩება ზაზა და ასევე მინდა რომ დიახ, კითხვა-პასუხის მოდულზე დიანამაც თქვა, რომ რეალურად აქ ამაზე კი ბატონო ჩვენ მკაცრ მონიტორინგს ვახორციელებთ, რომ იცოდეთ გასულ წელს 234 თანამდებობის პირი მიეცა პასუხისგებაში, შედგა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმი, მთელ რიგ დარღვევებთან დაკავშირებით, ასე რომ შესყიდვების სააგენტო გუგრილი და ხელდაკრეფილი არ არის იმ დარღვევებთან დაკავშირებით, რაც სამწუხაროდ ცალკეულ შემთხვევებში გვაქვს და შესაძლებლობა ეს მონიტორინგი. მონიტორინგი უწყვეტ რეჟიმში პერმანენტულად ხორციელდება და აქედან გამომდინარე და სულ ბოლოს ძალიან ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ მინდა რომ ასევე ეს საკითხიც მოვასწროთ. დავების განხილვის საბჭოში დაუსაბუთებელი საჩივრების წარდგენასთან დაკავშირებული ცვლილება და დაინტერესებული პირის ინსტიტუტის შემოღება. ესეც არის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ეს საკამათო საკითხი, სადაც კითხვები აქვს კერძო სექტორს და არასამთავრობო სექტორს. პირიქით ეს საკამათო არ არის კეთილსინდისიერი ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, არანაირი საკამათო არ არის პირიქით ამან გაუადვილა ბიზნესმენებს, რომლებიც ნამდვილად იმ განზრახვით შემოდიან სახელმწიფო ტენდერებში, რომ მაქსიმალურად დაიხარჯნენ და ასე ვთქვათ წარმოადგინონ ადეკვატური დოკუმენტაცია და მათთან გაფორმდეს შესაბამის ხელშეკრულება. აქ საუბარი იყო ისეთ შეზღუდვაზე, როდესაც პირი არ მონაწილეობდა სახელმწიფო შესყიდვებში, არ იყო პრეტენდენტი, არ ჰქონდა საფასური გადახდილი და ორი ან მეტი პირის დავაში ისე ერთვებოდა, რომ მას ასე ვთქვათ არანაირი ინტერესი არ ჰქონდა კონკრეტულ ტენდერთან დაკავშირებით. ეს დავები საკმაოდ დიდხანს ჭიანურდებოდა, რაც იწვევდა გარკვეულწილად სახელმწიფოებრივი ინტერესების შებღალვას, ის რომ აუშენებელი ავადმყოფოები და უგებელი გზები ერთ-ერთი მიზეზი მათ შორის იყო, რომ ცალკეული პირები ობსტრუქციას ან სხვა რაიმე მერკანტილური მიზეზების გამო ამ ცვლილების საფუძველზე ხომ არ ჩნდება თუნდაც კორუფციული რისკები და ასე შემდეგ, რომელთა მართვაც შეიძლება ძალიან რთული იყოს კერძო სექტორს. კორუფციული რისკები ვერ იქნება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ სატენდერო დოკუმენტაციის გასაჩივრების უფლება აქვს ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ნებისმიერ გადასახადის გადამხდელს. ჩვენ ასე ვთქვათ, დაინტერესებული პირის ინსტიტუტი შემოვიღეთ მხოლოდ იმ პრეტენდენტებთან, მხოლოდ იმ ასე ვთქვათ პირებთან მიმართებაში, რომლებიც საერთოდ იმ კონკრეტულ ტენდერში არ შედიან და ისე დაუსწრებლად ასაჩივრებენ კონკრეტულ გადაწყვეტილებას და მათ შორს მიმოვალი კონკრეტული ინტერესი აქვთ, რომ მაქსიმალურად გაჭიანურდეს. თორე პირიქით ჩვენ დავიმსახურეთ არაერთი მადლობა კეთილსინდისიერი ბიზნესმენებისგან, რომლებსაც კიდევ ერთხელ თქვენის ნებართვით მინდა მადლობა გადაუხადო აქტიური ჩართულობისას და დავიტოვო იმედი, რომ ისინი კვლავაც მიიღებენ სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობას. დიდი მადლობა, მეც დავიტოვებ იმედს, მე ვფიქრობ, რომ ეს ფორმატი არის ძალიან საინტერესო, რა კითხვებიც კერძო სექტორს ჰქონდა, ახლა თქვენ მეტნაკლებად განმარტეთ და მათ კიდევ ერთხელ მიიღეს ეს პასუხები. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან და დრო დაგვითმეთ. ეს იყო ზაზა ნანობაშვილი, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ანალიტიკაში. ჩვენ კი ერთმანეთს უკვე 22 საათსა და 45 წუთზე შევხვდებით, ასე რომ გვიან საღამოს გელოდებით და ცხადია ბიზნეს მედია ლანჩსაც დაგპატიჟებთ დროებით.